Сагам жудобиса, დღეს ორშაბათია და რუსთავი ორის გამის ეთერშია გადაცემა სპორტტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Დღეს ძალიან სასიამოვნო ამბის შესახებ ვისაუბრებთ და კიდევ ერთხელ გავიხსენებთ ქართველი ახალგაზრდა ძიუდოისტების ძალიან დიდ წარმატებას ევროპის ჩემპიონატზე ჩვენმა გუნდმა დიდ წარმატებას მიაღწია და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. სპორტტაიმის დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები არიან გია გუგავა, საქართველოს ძიუდოისტთა ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი და ბექა ღვინიაშვილი, ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონი, რომელმაც ზედ მეორედ მოიგო ეს ტიტული. რაც მინდა პირადად მივიოცო ბექას და მოგიოცო თქვენ წარმატებული გამოსვლა. მოდით ვიდრე დავიწყებთ უშუალოდ საუბარს, ნახოთ ჩვენს ვერ მზადებული რეპორტაჟი და შემდეგ უკვე რამდენიმე კითხვას დავუსვათ ჩვენს სტუმრებს. საქართველოს ძიუდოისტთა ახალგაზრდულმა ნაკრებმა ევროპის გუნდური ჩემპიონატი ზედიზედ მეორედ მოიგო. გია გუგავას გუნდი ბუქარესტში გამართულ ევროპირველობაზე ევროპისა და მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონის რანგში ჩავიდა. ფავორიტმა პირველობა არავის დაუთმო. კონტინენტის პირველობაზე სულ 13 ქვეყნის ნაკრებმა მიიღო მონაწილეობა. ქართველი ძიუდოისტები ტურნირში მეორე წრიდან, მეოთხედფინალური ეტაპიდან ჩაერთვნენ. საფრანგეთის ნაკრების წინააღმდეგ ახალგაზრდული გუნდის მთავარმა მწვრთნელმა ხუთეული ასე დააკომპლექტა: გელა კელიხაშვილი, კობამ ჭედლიშვილი, უშანგი მარგიანი, ბექა ღვინიაშვილი, გურამ თუშიშვილი. კელიხაშვილს და მჭედლიშვილს მოსაგებად თითო იუკო ეყოთ. მარგიანმა ღვინიაშვილმა და თუშიშვილმა კი თავიანთი შეხვედრები იპონებით დაასრულეს. საქართველომ 5-0 გაიმარჯვა. ნახევარფინალში ქართველი ძიუდოისტები რუსეთს შეხვდნენ. ისტორიული და პრინციპული დაპირისპირება უშეღავათ ორთა ბრძოლაში წარიმართა. კელიხაშვილისა და მარგიანის წაგებების შემდეგ გუგავას გუნდი საერთო ანგარიში ორჯერ ჩამორჩა. წონასწორობა ჯერ მჭედლიშვილმა აღადგინა, ხოლო შემდეგ ღვინიაშვილმა. ფინალის საგზურის მომტანი ქულაკი კლუბ საგარეჯოს წევრმა გურამ თუშიშვილმა აიღო მძიმე წონის ინდივიდუალური პირველობის ბრინჯაოს პრიზიორ ტამერლან ბაშაევის შებოჭვით. ფინალში კი ქართულმა ხუთეულმა უკრაინას 3-2 აჯობა. გადამწყვეტი კვლავ მეხუთე შეხვედრა გამოდგა, სადაც გურამ თუშიშვილმა მორიგი ბრწყინვალე გამარჯვება იზეიმა ევროპის მოქმედ ჩემპიონ იაკივ ხამოსთან. თავიანთი ორთა ბრძოლები გელა კელიხაშვილმა და ბექა ღვინიაშვილმაც მოიგეს. საბოლოოდ 3-2 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. რთული რა თქმა უნდა იყო, ახლა ჩემპიონობა ადვილად არ მოდის, მაგრამ ჩვენ მიზანმიმართულად ვემზადებოდით ამ შეჯიბრისთვის. ყველა ეტაპი გავლილი ჰქონდა და პრინციპში ვემზადებოდით საჩემპიონოთა. ბიჭებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, მაქსიმუმი რაც შეიძლება უნდა გაიკეთებინათ და შედეგიც მაქსიმუმი იყო და ძალიან გავიხარეთ და დიდი მადლობა ბიჭებსაც, მწვრთნელებსაც და მის გორჩი გოდგა ყველა რა ამ შეჯიბრისთვის მზადებისთვის. სულ გუნდს თლიანად საქართველოს ძალიან სასახარულო იყო. მოვიგეთ, ვიბრძოლეთ და რა ძალიან კარგია, ძალიან სასიხარულიანი და აუცილებლად მსოფლიოზეც ამ შედეგს ჩამოვიდან დარწმუნებული ვარ 100%. მადლობა ტრენერებს, პირამწვრთნელებს და ვინც საერთოდ გვერდზე გვედგა. გუნდურ ჩემპიონატამდე ბუქარესტში ინდივიდუალური პირველობაც გაიმართა და საქართველოს ვაჟთა ნაკრებმა 38 ქვეყნის ნაკრებს შორის ყველაზე მეტი ქულა დააგროვა. ერთი ოქროს, 3 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედალი. კლუბ საგარეჯოს წარმომადგენელი ბექა ღვინიაშვილი 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ევროპის ჩემპიონი გახდა. ღვინიაშვილი რუმინეთში ახალგაზრდებს შორის ევროპისა და მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონის რანგში ჩავიდა და კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ თავის ასაკობრივ ჯგუფში საუკეთესოა. თავდაპირველად ქართულმა ძიუდოისტმა პოლონელი რაფალ კოზლოვსკი დაამარცხა. მეტოქეს 2:09 ყველა შეფასების ილეთი შეუსრულა. მეორე წრეში უმთავრეს კონკურენტს უფროსებს შორის მსოფლიოს ჩემპიონატის ვერცხლის პრიზიოს უნგრელ კრიშტიან ტოტ შეხვდა და დაძაბულ ბრძოლაში უკოს უპირატესობით დაამარცხა. მესამე წრეში ღვინიაშვილმა ჰოლანდიელი მაქს დე ვრეეზე 9-0 დაამარცხა. 9-0 ესპანეთის სახელით მოჭიდავე ნიკოლოზ შერაზადაშვილს ვაზარით აჯობა. ფინალში კი აზერბაიჯანელ ფილუდინ დადაშოს შანსი არ დაუტოვა. რთული შეჯიბრი იყო უკვე. მეორედ გავხდი ევროპის ჩემპიონი და ბედნიერი ვარ, რომ ამ ტიტულს ყოველ წელს მე ვუფლებ. ნამდვილად რთული შეჯიბრი იყო მეორე შეხვედრაში კრისტიან ტოტის შემხვდა. ძალიან გამოცდილი სპორტსმენია, მაგრამ ჩემი ჟინით და მომდომებით კარგად გადავლახე ყველაფერი. 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში თორნიკე ნაგლიაშვილს საბოლოო გამარჯვებამდე მხოლოდ ერთი შეხვედრის მოგება დააკლდა. ფინალში ქართველი სპორტსმენი იტალიელ ანგელო პანტანოსთან დამარცხდა. ნაგლიაშვილის მსგავსად 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვერცხლის მედალი მოიპოვა ივანე ჯავახიშვილმა. ფინალში ჯავახიშვილი ესპანელ ფრანსისკო გარიგოს როსას დაუპირისპირდა. 91 კილოგრამ წონით კატეგორიაში მეორე ადგილზე გავიდა და ვერცხლის მედალი მოიპოვა კლუბ საგარეჯოს წარმომადგენელმა უშანგი მარგიანმა. ფინალში ქართველი სპორტსმენი სერბ ნემანიამ მაჟდოვთან დამარცხდა. ბრინჯაოს მედლის მფლობელი კი 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან გუგავა გახდა. გაგვახარეს კიდევ ერთ ძიუდოისტებმა, მე მინდა მიულოცო
საქართველოს ძიუდოისტთა ახალგაზრდა ძიუდოისტთა გამარჯვება. 5 მედალი არ არის ცოტა, ერთი ოქრო აქედან. პირად გუნდურში პირველი ადგილი და გუნდური პირველი ადგილი. ამიტომ ჩვენ ყველანაირად ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სპორტი იყოს იმ დონეზე, სადაც ქართველი მოსახლეობა, ქართველი ადამიანი იქნება ამაყი და იამაყეს თავისი სპორტსმენების გამოსვლით. ევროპის ჩემპიონატის შემდეგ საქართველოს ძიუდოისტთა ახალგაზრდული ნაკრების სეზონის უმთავრესი შეჯიბრებისთვის მზადებას იწყებს. ქართველი ძიუდოისტები 22-26 ოქტომბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრებიან და მაიამიში მსოფლიო ჩემპიონატზე მიიღებენ მონაწილეობას. ძალიან კარგია, რომ ქართულ ძიუდოში ყველაფერი წესრიგშია, ნუ ბოლო პერიოდში რაღაც ძიმე ფონია შექმნილი გიოჭდაობაში, იგივე ფეხბურთში რაღაც ცუდი ამბები მიეწყო და ძალიან სასიამოვნო, რომ დადებით კონტექსტში ვსაუბრობ დღეს ძიუდოისტთა შესახებ. ახალგაზრდული ნაკრები, ეს არის ჩვენი თაობა, მომავალი გია გუგავა და ბექა ღვინიაშვილი არიან სტუმრები, როგორც თავიდან გითხარით. პირველში კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ეს დიდი წარმატება, ბატონო გია, და რამდენად ყვაყოფილი ხართ? ეხა რა მგონი უკმაყოფილო იყოს ვინმე, მაგრამ რამდენად ყვაყოფილი ხართ შედეგი და ზოგადად შეაფასეთ ჩვენი მოჭიდავების გამოსვლა ამ ტურნირზე. მოგესალმებით, მე ვესალმებით ჩვენს ელემაყურებელს. Ну, რა თქმა უნდა, შედეგით კმაყოფილი ვართ. ეცი ჩვენ ახლა გუნდურში ჩემპიონები გავხდით და ასევე პირად გუნდურში მედლების რაოდენობით პირველ ადგილზე გავიდა ჩვენი გუნდი და საერთო ჯამში თლიანობაში შევაჯამოთ, რა თქმა უნდა, კმაყოფილები ვართ ამ შეჯიბრით. კონკრეტულად აი წონებით იყო ხო საუბარი, რა თქმა უნდა, ძიმე წონაში რაღაცა ცოტა უფრო პრობლემატურია შემოდგენილობა, ასე ვთქვათ. არის თუ არა ეს სიმართლე შეესაბამება თუ არა და რა გაკეთება მისთვის ეს გამოსვლა? Ну, საერთო ჯამში ჩვენ გუნდში ერთადად ყოველეს პერსპექტიული სპორტსმენი მონაწილეობს, ვისაც მეტანაკლებად შანსი აქვს ოფიციალურ შეჯიბრებაზე მედალი გააკეთოს. თუმცა რა თქმა უნდა, არის წონები გამოკვეთილი, სადაც უფრო მეტი შანსი გვაქვს მედლის აღების, ვიდრე სხვა წონებში. Ну, ახლა აგერ ბექა გუზის ღვინიაშვილი, რომელიც ჩემპიონი გახდა ამ ტურნირზე და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა თავისი ძლიერეს და იმ ფაქტორს, რომ ქართველებს სხვანაირად შეგვიძლია ძიუდოს ჭიდაობა. Ну, ბექა მე ვიტყვი ამ შეჯიბრის ძალკე სალაპარაკო თემა არის, მაგრამ რა ვიცი, ყველა გაოცა, ყველა მისი მოწინააღმდეგეც კი მისი გულშემატკივარი გახდა უკვე მისი ჭიდაობით და მისი ჭიდაობის ხასიათით, ესე ჭიდაობის ეს სპორტსმენი და ნუ დანარჩენი ხა ინდივიდუალურად შემიძლია ჩამოყვა, როგორც ნაკრებიშვილი, რომელიც ჭაბუკების ნაკრებიდან ამოვიდა წელს შემოგვიერთა და დამაჯერებლად იასპარეზა. მე ვიტყვი, რომ არა იმ ფინალში პატარა შეცდომები დანარჩენი შეხვედრები კარგად ეჭიდაო და ვერცხლის მედალს დამსახურებლად დაჯერდა. ასევე მე მინდა ჯავახიშვილი აღნიშნო, რომელმაც ასევე მე ვიტყვი, რომ შრომის ფასად იბრძოლა მან და ისე აიღო ეს ვერცხლის მედალი. იგივე მინდა ვთქვა უშანგი მარგიანზე, რომელმაც რაღაც დასანანი შეხვედრა დათმო ფინალში, დანარჩენი შეხვედრები დამაჯერებლად გაიარა, იქ რაღაცა რომ არა თავისი რაღაც 17 მონდომება ვაზარის ოპერატესობით იგებდა და რაღაცა შემთხვევით მოხდა ისე, რომ თავისი ლეძე მოყვა ისე და ვაზარზე დაიცა და მე შედოთი წააგო ფინალი. ეგ ლევან გუგავა, რომელიც ახალი გადასულია 63-ში ასპარეზობდა შარშან ფინალისტი ევროპის და წელს 80-ში ჩავიდა, მანაც შედოთი წააგო ფინალში გადასასვლელი. ეს რთულია ხო ალბათ ესე წონის? Ну, რა თქმა უნდა, ხა წონას რო იცვლენ ჯერ. სპეციფიკა სხვა არის ალბათ ხო? სრულფასოვნად არც არის 81 კილო. Ну, წონის კლევის გამო ვარჩიეთ, რომ ასულიყო ეს 81 კილოში ერთი წონით ზევით და ну რო არა ის შედოთი წააგო, მანაც შეიძლებოდა ქართული ფინალი გვეხილა საერთოდ 81 წონით კატეგორიაში. Ну, ბექაზე ვიძახი, რომ ბექა არის ერთ-ერთი უძლიერესი სპორტსმენი, არა მარტო თავის ასაკში, მე ვიტყვი, რომ უკვე საერთოდ ძიუდოში ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული სპორტსმენია. მისი ჭიდაობა გამომდინარეობს აუბრო ფამას და ვიძახი. და ასევე იმ წაგებულ სპორტსმენებზე მინდა თქვა, გურამ თუშიშვილი, რომელიც მეორე დღეს გამოვიდა და მან დაამტკიცა, რომ ის უძლიერესი სპორტსმენია ერთ-ერთი, თუმცა მოხდა ესე ძიუდო შემთხვევითობითაც შეიძლება რაღაცა პატარა შეცდომას არ ყოფილიო ძიუდო და დიდი უპირატესობით ვაზარით და იუკოთ იგებდა შეხვედრას, ორჯერ შემოჭვიდან გაიქცა ეს უკრაინელი, ხა არ არის ეს თუ დიდი უკრაინელი, მაგრამ დიდი უპირატესობა ჰქონდა მას და რაღაცა ვერ შეაფასა ბოლო წამებზე მოყვა შემოჭვაზე და დასანანა დამარცხდა, თორსა შეიძლებოდა საერთოდ ტურნირის ხალხი. მოკითხეთ, ალბათ ცოტა სამუშაო არის ეგ შემთხვევითობები, რომ სუ მინიმუმზე დავიყვანოთ ალბათ. Ну, ხა იცით, ახალგაზრდული ნაკრებია და ეს ყველაფერი ალბათ გამოცდილებას მიცემთ და შემდეგ შეჯიბრებზე ეს ყველაფერი უნდა
ჩვენთან ერთად ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ვსაუბროთ, ლაპარაკობთ, უნდა აღმოიფხვრას და შემდეგ ტურნირებზე ჩვენს ტონები არ უნდა დაუშვან სპორტსმენებმა, მაგრამ ერთ-ერთი გამოცდილებას იღებენ ამ ტურნირებზე. მწვრთნელის შეხვედრა არის კიდე აღსანიშნავი 73 კილოში, ისაც ჭაბუკებიდან ამოვიდა ჩვენს ასაკში, ჭაბუკების მსოფლიო ჩემპიონია და მე ფიქრობ, რომ მანაც ესე რაღაცა გაურკვევლად წააგო შეხვედრა და შემდეგ მეორე დღეს მანაც დამდგისა, რომ ძლიერი სპორტსმენია, ევროპის ჩემპიონს, წინადღის ევროპის ჩემპიონს შეხვედრა მოუგო დამაჯერებელი დიდ ოპერატესობით. ახლა მძიმე წონაშიც ჰქონდა პრინციპში შანსი კიბორძელძეს უბრალოდ მეტი რო იჯეროს მან თავისთავის და დარწმუნდეს მის ძლიერეში, ხო, რაღაც ფსიქოლოგიური მომენტია, რაღაც პრობლემა აქვს, ამაში გვაქვს პრობლემა, თორე მესამე ადგილისთვის წააგო. ცოტა რო ჩიდავე, მაგრამ აშკარად შეუძლია, მაგრამ მედალზე ყოველთვის ჩიდავს, მაგრამ და ასე გუგულაშვილის ჭიდობა მინდა აღნიშნო, მაგრამ ბიჭმა ყველაფერი გააკეთა, იბძოლა იომა, მაგრამ დათმო შეხვედრა და მედალთან ვერ მივედით. და ასევე ჩვენ გუნდურში ყავდა წაყვანილი გელა კელეხაშვილი 76 კილოში, რომელმაც მართლაც გაამართლა მან და ორი ისეთი შეხვედრა მოიგო, რომელიც გადამწყვეტი იყო და რაღაცა გარკვეული ლომის წვლილი ალბათ მანაც შეიტანა ჩვენ გუნდურს, ან გუნდურ ჩემპიონობაში და მინდა აღნიშნო, რომ მანაც დამაჯერებლად იასპარეზა და რა ვიცი, საერთო ჯამში რა თქმა უნდა დადებითად ვაფასებ ამ გამოსვლას და ბექა ხემლელი ვაკეთო, მეგონი ხერხულად იგზნო თავი ცოტა, მაგრამ დამსახურებულა. ეხლა ბექა 90 კილოგრამწვენი კატეგორიაში დიდებში მსოფლიოს უცე ჩემპიონს ვიყო, თორე ყველაზე რთული ეს ბრძოლა ტოტთან შენი ამ ტურნირის. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის, რომ ჩელიაბინსკში გამართულ მსოფლიოს ჩემპიონატზე ვიღე მონაწილეობა და დაუმარცხლი კირილ ვაპროსოვთან. კირილ ვაპროსოვთან მქონდა მოგებული, მქონდა ახალი მოგებული, მქონდა თან დამაჯერებლად. მაგრამ ძიუდო ისეთი სპორტია, რომ არ გაპატიეს პატარა შეცდომასაც კი. ცოტა დამაჯერებლად გავედი კირილ ვაპროსოვთან, თორე შეიძლებოდა რომ ფინალში მიჩიდავა იქაც. თვითონ მანდაც ზედმეტი თვითმენა, ხო უკვე ზოგ საკლია, ზოგ ცოტა ზედმეტი აქვს, ესე გამოდის. რა შეეხება ბუქარესტში გამართულ ევროპის ჩემპიონატს, ცოტა ჩელიაბინსკიდან ჩამოსული, ცოტა დაღლილი ვიყავი, მაგრამ გიამასწავლებლების გვერდით გომით მოვედი ხოძე, ასე ვიტყოდი და ყველაფერი გავაკეთე ჩემპიონობისთვის. რაც შეეხება მეორე შეხვედრას ტოტთან, ძალიან ძლიერი ბიჭია, უკვე მე-4-ით მომიწია მასთან ბრძოლა და ყველა შეხვედრა ჩვენი დაძაბულია ხოლმე, მაგრამ ჩემი ჟინით და ჩემი მონდომებით შანსი არ დაუტოვე და თავიდანვე აუღე ის გდებები, რასაც ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებდა, რომ შანსი არ დაუტოვე ერთი სიტყვით. მაგრამ ნუ საკმაოდ კადრებს ნახე და საკმაოდ ძიმე ბრძოლა მოგიწია პრინციპში. მან სხვანაირად არ შეიძლება. ვინც ბრძოლობს, ვერც იგებს. აი თქვა ბექამ, რომ თქვენ გიას გვერდით გომით, მარტო გვერდით გომ არ ყოფნის. პირობები ზოგადად ზადება. ეს მეგონი ამის აქ პრობლემა არ აქვს, ხო ძიუდოში აბსოლუტურად. აი ჩვენ მართლა ახლა ყველა ეტაპი გავიარეთ დაგეგმილი ღონისძიება და სრულყოფილად მომზადებულად ვიასპარეზეთ ამ ევროპის ჩემპიონატზე. ამხრივ ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს პრობლემა. მე ვიტყვი რომ პირიქით ხელშეწყობა გვაქვს ბოლომდე, თურმე მჭირდება მზადებისთვის ყველანაირი პირობა გვექნება ჩვენ ამისთვის და მაქსიმალურად ესე მობილიზებულად შეხვდეთ ამ შეჯიბს და ჩვენი გაჩემპიონობა ეს შემთხვევით არც ყოფილა ჩვენ შარშან. გუნდური სოფლიო ჩემპიონებიც გავხდით გუნდურში და წელსაც ხოლოდ ჩემპიონობისთვის ემზადებოდით. ეს ვიცოდით რომ ადვილი არ იქნებოდა, ბრძოლა იყო საჭირო და მაქსიმალურად ყურადღებით ესე მომზადებულად ჩავედით ამ შეჯიბზე საჭიროდ და შედეგის დადებით იყო რა. სოფლიო ჩემპიონატზე არის უკვე საუბარი, აქცენტი თქვა კეთდება და ასე შემდეგ. რამდენად ბევრი ძლიერია სოფლიოს ჩემპიონატის შემადგენლობა ევროპის ჩემპიონატთან შედარებით? არიან სხვა ქვეყნებიდან ძალიან ძლიერ ძიუდოისტები, ვინც თქვათ ჩაერევა თქვენს აი მედლებისთვის ბრძოლაში? კი, რა თქმა უნდა, იღებენ საკმაოდ გამოცდილი სპორტსმენები იაპონიას პარეზებს, როგორც ვიცით, იაპონია ყველაზე ძლიერი ძიუდოს ქვეყანა ყოველ შემთხვევაში. ძიუდო იაპონიიდან მოდის, ნამიცი და ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამაზე ევროპის ჩემპიონატზე გაცილებით მაგარი შედეგი დავდოთ და ჩამოვიტანოთ.
ახლა შედარებითაც რო შევადაროთ ევროპის ჩემპიონატზე, სადაც 43 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას და ახლა დაახლოებით 100 ქვეყანას მაინც ელოდებიან მსოფლიო ჩემპიონატისთვის. კი, ეს მაიამ შტარდება შეჯიბრდა. Ну, შედარებითაც ადვილად მიხვდებით, რომ ადვილი მოსაგები იქ ნამდვილად არ იქნება. ჩვენ შემოდგებას რაც შეიძლება, იქნება, რამე ცვლილებები არის, აქ შანსი კიდე ახალ ძიუდოისტებს ვქვათ, რომ მოხვდნენ ნაკრებში, აი აქ თითქოს ბირთვი არის ხო, წონები ჩამოყალიბებულია, ასე ვთქვათ. თუმცა კონკურენცია მე მგონი დიდია, რაც კარგია. კი, ჩვენ ახლა ძირითადად ის შემოდგენობა, რომელიც გამოკვეთილია ნაკრებში, ძირითადად შემოდგენობა ისევ ისე რჩება, მაგრამ აქ არის ცვლილება. ვიბლიან დაგვემატება 66 კილოში გუგავაშვილის ნაცვლად და ჭელიძე წონის გამო ესე მოხდა, რომ დარჩება და ვერ ასპარეზებს ამ მსოფლიოს ჩემპიონატზე. და მას რაც ტრავმაცაა გარკვეული, რომელიც ხელი შეუშალა და ვფიქრობთ, რომ მსოფლიოს ჩემპიონატისთვის დაემატება კელეხაშვილი კიდე გუნდს პირაჩი რა, ეს პატარა ცვლილებები არის. რო არ არის თითქოს ბევრი ხო? აი რა ხვალი და აი როგორ მიდის თქვენი მზადების, თქვენი რეჟიმი როგორია თქვა ყოველდღიური? დრო ნამდვილად არა ბევრი, მე ვიტყვი რომ ძალიან ესე გადატვირთული გრაფიკი გვიწევს ჩვენ. ეს არის ერთი თვეა თითქმის სხვაობა ამ ხელა ევროპის ჩემპიონატისთვის. მომემზადეთ მაქსიმუმი გავაკეთეთ, ახლა ჩვენ უბრალოდ ფორმის დაჭერა გვიჭერს, დაჭერა გვიწევს მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ვერ ვასწრებთ ფორმიდან ამოსვლას, ესე შეესვლას. ანუ სწორია პათოლოგია, რომ ესე მიჯრით არის, ესეთი ტურნირები. ეს ხო ახალგაზრდული ასაკია, ესენი ხო მაინც რა ვიცი. ძალიან ისე არის, ხო, ძალიან ცოტა დრო არის და პირდაპირ ახვალე უკვე შეკრებაზე მედივართ, რომ მზადებას ვიცი. ანუ ერთ-ერთი წამი არა გაქვს დასასვენებლად, ხო, ახლა რაღაცა იმ მოზე კი არ არის საუბარი. ნიტუმეტეს მე დიდებშიც ვასპარეზობ და ახალგაზრდებს და ნუ დასვენების უფლებას არ მაძლევ. ამ ხელა ეტაპია გავლილი სოფლიო ჩემპიონატისთვის. მე კიდე და ისე მაგრამ მაგის დრო იქნება. როგორც ბექას ესე ღვინი იმას მარგიანს სოფლიო ჩემპიონატის შემდეგ, დიდების სოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ჩვენ მათ უფრო სპეციფიკური ვარჯიშები განსაკუთრებით ესე ორი სპორტსმენი გამოყავით და იმ დატვირთვის ქვეშ არ მოშოთ, არ ტურთავთ ისე როგორც ხვებს, სპეციფიკურად ზირთად უფრო ამოდგენი ვარჩები და ისე რომ ფორმის პიკი დაუჭიროთ და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად იმ პიკში შევხვდეთ სოფლიო ჩემპიონატს, როგორც ევროპის ჩემპიონატზე სოფლიო ჩემპიონატისთვის. ესე სპეციფიკური ვარჩები მოუწევთ მათ რა. აი ახლა ამათ შემდეგ თაობაზ ლაპარაკი ცოტა რაადრევია, მაგრამ რა ხდება ბავშვთა ზიუდოში ზოგადად სურველების რაოდენობა თქვა არის ბევრი ბავშვი ვარჯიშობს. მე ვფიქრობ რომ ამ ხრი პირიქით ჩვენთან პრობლემა არ არის. ძალიან ესეთი პოპულარულია დღეს საქართველოში ძიუდო და სხვადასხვაგვარად მომავლის პატარა ასაკის ძიუდოისტებიც ესეთი ივენდის მომცემი ბავშვები არიან და მეცაც ვიტყვი ესეთი გამოკვეთილი სპორტსმენებიც არიან, რომ აი უკვე შეიძლება რომ ივარაუდო რომ დიდი სპორტსმენი შეიძლება გაიზარდოს, არა ამ ხრი ნამდვილად ძიუდოს პრობლემა არ არის. კარგია, უკან მოხეთს რო არ გეშენია, თქვათ არის ბევრი სახეობაში რომ თაობათასვლა ძალიან მტკივნეულია ხოლმე და ძიუდოში ეს არ გვემუქრება. ყოველთვის გვეჭირა ნიშა და მე დარწმუნებული ვარ, რომ სოფლიო ჩემპიონატზე ჩვენ ღირსეულად გამოვალთ. ოქროს მედლებს გამარჯვებას გისურვებთ, მანამდე ჩვენ ალბათ კიდევ შეხვდებით არაერთხელ ერთმანეთს. წარმატებებს გისურვებთ. გია გუგავა, ძიუდოისტ ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი და ჩვენი ორგზის ახალგაზრდებს შორის ევროპის ჩემპიონი ბექა ღვინიაშვილი იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები. დიდი მადლობა წარმატებების სპორტTime-ის პირველი ნაწილის ბოლოს უნდა შემოგთავაზოთ ერთი რეპორტაჟი. საქართველოს ყველა დროის ყველაზე წარმატებულმა ფეხბურთელმა კახა კალაძემ, რომელიც დღეს მინისტრი გახლავთ, ითამაშა მსოფლიო ნაკრებში და ამ მოვლენას ყაზახეთში დაესწრო ჩვენი გადამღები ჯგუფი. ნახოთ ჯემალ ფარცახაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟი, შემდეგ რეკლამა და გადაცემის მეორე ნაწილში კალადბურთის შესახებ ვისაუბრებთ. კაირატის 60 წლის იუბილესთან დაკავშირებით ალმაათაში საინტერესო საფეხბურთო შეხვედრა გამართა. კაირატის ვარსკვლავები მსოფლიოს ნაკრებს შეხვდნენ. კლუბის საიუბილეო და ამავდროულად საქველმოქმედო საფეხბურთო შეხვედრაში მონაწილეობა ბოლო 20 წლეულის საუკეთესო ფეხბურთელებმა მიიღეს. ცენტრალურ სტადიონზე შეკრებილმა გულშემატკივარმა ერთბაშად 4 ოქროს ბურთის მფლობელი იხილა. შევჩენკო, კანავარო, რივალდო და ლუიშ ფიგუ. გარდა ამისა საიუბილეო შეხვედრაში კლარენს ზეედორფმა, ედგარ დავიცმა, პაოლო მალდინიმ, ალესანდრო ნესტამ, ზვონივირ ბობანმა, პატრიკ ბერგერმა, იური ჯორკაევმა და წარსულში სხვა ცნობილმა ფეხბურთელებმა მიიღეს მონაწილეობა. სოფლიოს ნაკრების შემადგენლობაში ითამაშა საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა, მილანისა და ჯენუას ყოფილმა ფეხბურთელმა კახი კალაძემ. სამი წელია უკვე აქტიურ სპორტში ჩამოვშორდი. ჩემთვის ძალიან რთული იყო ეს გადაწყვეტილება, მიმოღარა და მთელი ჩემი ცხოვრება სპორტით, ფეხბურთით ვიყავი დაკავებული.
რაც წარმატებას მიაღწიეს ზუსტად ფეხბურთთან არის ასოცირებული და დღეს სასიხარულოა ის რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ის ადამიანები რომელთან ერთად ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეს ფეხბურთში დღეს ისევ შევიკრიბეთ და არის საქველმოქმედო თამაში ალმაათა ქაირატის 60 წლის იუბილე არის და რა თქმა უნდა ასეთ შეხვედრებში მიიღება მიუხედავად რომ საქველმოქმედო ყოველთვის საინტერესო და სასიამოვნო. ქაირატის ვარსკვლავების მწვრთნელი ყურბან ბერდიევი იყო მსოფლიოს ნაკრებს კი ლეგენდარული იტალიელი ფეხბურთის სპეციალისტი ამჟამად რუსეთის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ფაბიო კაპელო ხელმძღვანელობდა. კარგია დღეს მსოფლიო ფეხბურთის ვარსკვლავების სასიკეთო საქველმოქმედო საქმისთვის რომ ერთიანდებიან ეს დღე ყაზახეთში დიდხანს ემახსოვრებათ. შეხვედრა ალმაათაში უდიდესი ინტერესი გამოიწვია. მათზე დასასწრები ბილეთები 3-დან 4000 ტენგემდე, 20-დან 30 ამერიკულ დოლარამდე მერყეობდა. მატჩი დაგეგმილ დროზე გვიან დაიწყო. შოუ პროგრამა დაახლოებით 9:30 საათი გაგრძელდა. ყაზახეთის ესტრადის შემსრულებლების გამოსვლის შემდეგ სტადიონზე კლუბის სიმბოლო წითელი არწივი ააფრინეს. ამის შემდეგ კი მოედანზე გუნდები გამოჩნდნენ. შედეგად მაყურებელმა დაუვიწყარი საფეხბურთო შეხვედრა და 6 გატანილი გოლი იხილა. საქართველოს ენერგეტიკის მინისტრი ფაბიო კაპელოს გადაწყვეტილებით მოედანზე მეორე ტაიმში გამოჩნდა. კახიკალაძემ მატჩის დარჩენილი დრო მოედანზე შეუცვლელად გაატარა. ძალიან სასიამოვნოა ყოფნა. მთავარი არა შედეგი, არამედ სტუმრობის მიზანი, ქველმოქმედება. დღეს ყველა შემთხვევაში ფეხბურთი მოიგებს. მოხარული ვარ, რომ ამდენი ვარსკვლავის გვერდით ჩემი ადგილიც მოიძებნა. ეს ჩემი მეორე ვიზიტია ყაზახეთში. ასეთი თამაშები კი ფეხბურთის პოპულარიზაციას დიდად შეუწყობს ხელს. მსგავსი ტიპის შეხვედრებში მონაწილეობა დიდი პატივია, გარდა ამისა ძველი მეგობრები ერთმანეთს ხვდებით. მაგალითად მე ამერიკაში ვცხოვრობ, კალაძე საქართველოში, ერთმანეთის ნახვა იშვიათად გვიწევს. ალმაათაში კი ამის შანსი მოგვეცა. სტადიონზე შეკრებილმა გულშემატკივარმა პირველივე ტაიმში 3 გატანილი გოლი იხილა. რივალდოს, დავიცისა და შევჩენკოს აქტიურობის შედეგად უკრაინელმა ფეხბურთელმა ჰეტრიკი შეასრულა. განსაკუთრებით ეფექტური ანდრეი შევჩენკოს მეორე გოლი გამოდგა. როდესაც მილანის ყოფილმა ფეხბურთელმა მსოფლიოს ნაკრების მრავალსვლიანი კომბინაცია ზუსტი დარტყმით დაასრულა. პირველ რიგში ვულოცავ ქაირატის იუბილეს და ძალიან მოხარული ვარ რომ აქ ვიმყოფები ამ ტიტულოვანი გუნდის იუბილეზე. ქაირატის შემადგენლობაში არაერთი ფეხბურთელია, ვის წინააღმდეგაც მითამაშია და ვისთან ერთადაც გავსულ ვარ მოედანზე. ერთადერთი გოლი ქაირატის ვარსკვლავებმა მეორე ნახევარში გაიტანეს. ადეევის შორეული დარტყმა ზუსტი გამოდგა. დარჩენილ დროში მაყურებელმა კიდევ ორი ზუსტი დარტყმა იხილა. სოფლიოს ნაკრებმა ქაირატის ვარსკვლავები 5-1 დაამარცხა. როგორც სპორტTime-ს და მე სამ სტუმერთან ერთად ვბრუნდები ეთერში, ვიდრემაც არ გიდგეთ, გეტყვით რომ ამ შაბათკვირას თელავში გამართა ძალიან საინტერესო საკალათბურთო ზეიმი, პირდაპირ შეიძლება ასე ვთქვათ, 4 გუნდი იღებდა მონაწილეობას, მათ შორის იყო სპორტმედიას, მეც ვიყავი მონაწილე და რა ვიცი, ძალიან კარგი შთაბეჭდილებები დავბრუნდით ყველგან იქიდან. მოდით ნახოთ ჯერ რეპორტაჟი, რომელიც მომზადეთ, რომ უფრო კარგად შეგექნას შთაბეჭდილება თუ რაზე ვსაუბრობთ და შემდეგ უკვე სტუმრებს წარმოგიდგენთ. საკალათბურთო სამოყვარულო ლიგა თავის მეორე სეზონს 24 ოქტომბრიდან დაიწყებს წელს. ტურნირში 14 გუნდი ორ ჯგუფად დაიყოფა. სამოყვარულო ლიგის ოფიციალურმა პარტნიორმა კომპანია GWS-მა განვლილი წლის ლიგის საუკეთესო კლუბები თელიანი ველი, მგზავრები, სპორტმედია და თელავის აკადემია თელავში შეკრიბა და მინი ტურნირიც მოუწყო. სეზონის მსგავსად საუკეთესო ამჯერადაც მგზავრები გახდნენ, რომლებმაც ფინალში სპორტმედია დაძაბულ ორთაბრძოლაში დაამარცხეს და კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ ახალი სეზონის ერთ-ერთი უმთავრესი ფავორიტი კვლავაც მგზავრები იქნებიან. ძალიან კარგი წარმოწყება იყო პირველ რიგში, იმიტომ რომ თელავია რეგიონი გამოცოცხდა, ან დიდი ხანია ესეთი შეჯიბრი არ უნახია. შეიკრიბა 4 ძალიან ძლიერი გუნდი, რომელიც სამოყვარულო ლიგაში მონაწილეობს, საინტერესო თამაშები მიმდინარეობდა. დღეს გავიმარჯვეთ, ძირითადად იმიტომ რომ გაგვიმართლა უფრო კარგად წაგვივიდა თამაში, მაგრამ გუნდები თითქოს ერთიდაიგივე ძალის იყო ყველა. სპორტმედია შარშანდელი სეზონის აღმოჩენად იქცა. გუნდი, სადაც ჟურნალისტები და ყოფილი კალათბურთელები თანაბრად არიან გადანაწილებული, მეორე ადგილზე გავიდა. სპორტმედიის ბირთვს კი რუსთავიორის ჟურნალისტები დავით ფრანგიშვილი და დიმიტრი ობოლაძე წარმოადგენენ. თამაშებს შორის GWS-ის წამოწყებით ტურნირის მონაწილე გუნდებმა საკუთარი წვლილი რთველში შეიტანეს. წელს უკვე გადავწყვიტეთ, რომ ტურნირი ჩაგვეტარებინა GWS-ის თასი. ბევრი დაძაბული თამაში იყო, სხვათა შორის საინტერესო იყო, გასართობიც იყო.
თამაშობდნენ თბილისიდან დაპატიჟებული სტუმრებით და რა თქმა უნდა მასპინძლებით და ჩვენ ასევე კომპანია GWS-მა საშუალება მისცა რომ მოთამაშეების მონაწილეობა მიიღოთ რთველში. თელავის სპორტკომპლექსის დარბაზში მიმდინარე 80 ტურნირმა მაყურებელთა ინტერესი გამოიწვია. ცნობილი ტელესახეების გარდა თელავის პარკეზე საქართველოს კალათბურთელთა ნაკრების ყოფილი მოთამაშეებიც გავიდნენ. ძალიან საინტერესო ჩატარდა მატჩები, ძალიან დაძაბული მატჩები იყო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეგიონებში ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტურნირების ჩატარება, რათა მოხდეს უფრო მეტად განვითარება კალათბურთის და პოპულარიზაცია. კალათბურთის სამოყვარულო ლიგა თავისუფლად ყოველთვის ესწევა, რომ შეიტანოს წვლილი მსგავსი ღონისძიებების ორგანიზებაში. 80 ტურნირის დასრულების შემდეგ მგზავრებს GWS-ის თასი, ხოლო საუკეთესო მოთამაშეებს სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. და ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ ერეკლე ამაშუკელი, სამოყვარულო ლიგის დამფუძნებელი, კოტე ტუღუში, 17 წარდგენა არ ჭირდება, რა ვიცი, ბევრი რეგალი, ეროვნული ნაკრების მწვრთნელი, გიორგი თემურაძიშვილი, კომპანია GWS-ის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწონებისთვის და რა ვიცი, ეხლა მარტო საკალათბურთო კუთხით შეფასება ძნელია იმის, რაც თელავში ხდებოდა. ძალიან მეგობრული, კარგი თან ალავერდობა დაემთხვა და ნუ რა ვიცი, ძალიან კარგი, მაგრამ ჩვენ მაინც კალათბურთზე გავაკეთოთ აქცენტი ალბათ. სამოყვარულო ლიგაზეც ვისაუბროთ და ჯერ ზოგადად ეს ტურნირი შეაფასეთ, რომელიც დასრულდა 4 გუნდის მონაწილეობით და შემდეგ უკვე ეს ტურნესაც მოუსმენთ. კი ბატონო, როგორც უკვე სეუჯეთში აღინიშნა, თელავში გამართა 80 ტურნირი, სადაც მონაწილეობას იღებდა კალათბურთის სამოყვარულო ლიგის პირველ სეზონში მონაწილე გუნდები. ესენი იყო მგზავრები, თელიანიველი, სპორტმედია, თქვენ მონაწილეობით და თელავის აკადემია. შემიძლია ვთქვა, რომ ზოგადად ტურნირი ძალიან საინტერესო ჩატარდა, ძალიან კარგად განვითარდა თამაშები, ძალიან დაძაბული თამაშები იყო. პრინციპში ნამდვილად ძალიან კარგი თამაშები იყო, დაძაბული. პრინციპში ამ გუნდებიდან საკმაოდ ისეთი სრული შემადგენლობით ჩამოვიდნენ გუნდები. ისვას მინდა მადლობა გადავუხადო მათ, იმიტომ რომ არა მათი მონაწილეობა და სურვილი ეს ტურნირის ვერ შედგებოდა. ჩამოვიდნენ თბილისიდან ეს ადამიანები. მაყურებელი საკმაოდ ბევრი იყო, შემიძლია ვთქვა, რომ იქ განთავსებული ტრიბუნები საკმაოდ სავსეთ იყო და ასე ვთქვა, თელავის მობილიზებული იყო. თითქოს გამოიწვია, აი, გამოსაცხრებასავით თელავში რაღაც დღეები ისეთი იყო რა. ხალხი მოდიოდა, ინტერესი იყო და ან სასიამოვნო იყო. აი, კონტექსტს უნდა ვკითხო. აი, ხა ამ ხელა სულ სწორახეს ეს გვახსოვს ნაკრებში თქვენი თამაშები და ეხა დღეს თამაშობთ სამოყვარულო ლიგაში. კალათბურთი ყვარული ხა ეს გასაგებია. რამდენად მნიშვნელოვანია და ზოგადად ეხა მე მგონი სამოყვარულო ლიგის შეფასება პირველად შეგვიძლია ჩვენ ეთერში ერთად და როგორ შეაფასებდით ამას, როგორც ქართული კალათბურთის ერთ-ერთი ხელმძღვანელი. მოდი ესე ვთქვა ნაკრებში. ჩემსავით ალბათ ძალიან ბევრი ყოფილი კალათბურთელი ბედნიერია იმითი, რომ კვირაში ერთხელ მაინც ეძლევა საშუალება და თავის საყვარელ სპორტს უბრუნდება, მოედანს უბრუნდება, ასე ვთქვათ. ვარჯიშების დაუმატოთ მაგას და კი, ნუ ყველაფერი ერთად და ეს ტურნირი ხო საერთოდ, რა ვიცი, ძალიან კაი სურპრიზი გამოუვიდა GWS. დიდი მადლობა ამ მოწყობისთვის, ამ ტურნირისთვის. მართლაც შინებულად გამოვიდნენ, ახლა თქვენთან მაგის მტკიცებას არ დავიწყოთ, ყველა ოთხივე იქ ვიყავით და ნახეთ მართლაც, რომ რამხელა ყურადღება იგივე მაყურებლებისგან მე იმედი მაქვს, რომ მოყვარულთა ლიგის კალათბურთი უკვე თელავში დაუბრუნდა და დიდი იმედი მაქვს, რომ ცოტა უფრო სერიოზულ დონეზეც კალათბურთი გაიგვიძებს თელავში და დაბრუნდება ეს ქალაქი, ასე ვთქვათ, საქართველოს ჩემპიონატში თუნდაც გუნდით. მართლაც რომ დავინახეთ ეს სიყვარული, თითოეული გულშემატკივარი, რომელიც თამაშზე და მრავლად იყვნენ ნამდვილად ისინი, მოდიოდნენ და ქომაგობდნენ როგორც საკუთარ გუნდს, ანუ GWS-ის გუნდს, ასევე სხვა თამაშებსაც ესწრებოდნენ და მე მგონი სიამოვნებას ჩვენც ვცდილობდით, რომ სიამოვნება მიიღოთ ამითი. სხვა ღონისძიებებიც იგივე რთელში მივიღეთ მონაწილეობა, მოგვეც ამის საშუალება, ნუ რა ვიცი, ეს სამი დღე ალბათ დაუვიწყარი იქნება, მთელი წელი კი არა და ალბათ ძალიან დიდი ხანი გავყვება, მივიღეთ დაპირება, რომ ესეთი ტურნირი მიიღებს. გავაჟღეროთ ეთერში. რა აუცილებლად რომ მომავალწელსაც იქნება და ჩატარებული, ჩვენ ჩვენის მხრივ რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით მივიღოთ მომავალშიც მონაწილეობა ამ ტურნირში. აი, უბრალოდ ძალიან, აი, დარბაზიც რომ გაკეთეს, რაღაც თან კარგი დარბაზია ძალიან, რა გარემო ისეთია, ხალხსაც უყვარს მართლა კალათბურთი, ეხლა იქ. კი, კი, ნამდვილად საჭიროა ინფრასტრუქტურულადაც თუ ყურადღება მიექცევა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა მარტო თელავში, სხვა ქალაქებში, მაგრამ თელავში ჩვენ ჩვენი თვალით დავინახეთ, რომ კალათბურთი ახსოვს ხალხს და უყვარს ძალიან. კი, ნამდვილად. გიორგი, ჯერ მოდი, ხო, შეაფასე ჯერ ეს ტურნირი. რა შემიძლია დავამატო, პრინციპში ის, რომ ჩვენ
ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყეთ თანამშრომლობა სამოყვარულო ლიგასთან. გამოიხატებოდა ეს იმაში, რომ ჩვენი კომპანია გახდა სპონსორი ადგილობრივი გუნდის, რომელმაც მიიღო რეგულარულ სეზონში მონაწილეობა. Да, სასიამოვნო სიურპრიზი იყო ჩვენთვისაც, ზოგადად მენეჯმენტისთვის, რომ სწორედ ეს ინიციატივა თვითონ წამოვიდა საკალათბურთო გუნდის მხრიდან, მათი მენეჯერების მხრიდან, რომ ჩატარებულიყო ქალაქ თელავში 4 ტურნირი, სადაც მონაწილეობას მიიღებდნენ რეგულარულ ჩემპიონატში მონაწილე გუნდები. Ორმაგად სასიხარულო იყო ის ფაქტი, რომ ამ ტურნირში მონაწილეობა მიიღეს, ასე ვთქვათ, საუკეთესო გუნდებმა ამ სამოყვარულო ლიგის, მათ შორის იყო ჩემპიონი მგზავრები, სადაც თავი მოიყარა არაერთმა ცნობილმა ქართველმა ვეტერანმა კალათბურთელმა. Ორმაგად სასიხარულო იყო ის ფაქტი კიდევ, რომ ბატონ ნიკაცკიტიშვილი ესწრებოდა თამაშებს, რამაც ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია დამატებით გულშემატკივრებს შორის. მე თვაწინ მიდგას ის ბავშვები, რომლებიც აღფრთოვანებული იყვნენ ამ ადამიანების უშუალოდ პარკეტზე ხილვით და მათ არ ეძლევათ ხშირად შესაძლებლობა ისინი თამაშობენ კალათბურთს თელავში, მაგრამ არ ეძლევათ ხშირად შესაძლებლობა, რომ ესე უშუალოდ ცოცხლად, ასე ვთქვათ, კონდეთ შეხება ამ ადამიანებთან. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო მონაწილეობაში მიღების კუთხით თელიანველის გუნდს, ასევე სპორტმედიას. მესამე ტაიმზე ერთად ვიჯექით, ჩვენ ძალიან კარგი დამოკიდებულება გვაქვს ერთმანეთში და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს ტურნირი, GWS-ის თასი, რომელიც წესპირულად გამართა, უკვე ტრადიციული გახდება. ამის დაპირება ჩვენ მენეჯმენტისგან მივიღეთ და მომავალ წელს მეცდებით, რომ გავაფართოვოთ, უფრო სხვა ხიბლი შევძინოთ. წესპირველი წელი იყო მაინც დებიუტი. ასევე მონაწილე გუნდებს ჰქონდათ საშუალება ტურნირის მეორე დღეს მონაწილეობა მიიღოთ რთველის პროცესში, რაც კახეთისთვის და რეგიონისთვის არის, მე მგონი, ძალიან ლამაზი ტრადიცია. და ზოგადად შეფასება შეიძლება გავაკეთოთ, რომ წარმატებით ჩაიარა ამ ტურნირმა სასახლე. მე დანამდვილად დაგეთახები და სხვა წერს რთველზე იქ სხვადასხვა დატვირთვით იმუშავა ხალხმა. ზოგმა ერთი ვედროს დაკმაყოფა და ზოგი რვით მაგალითად. მაგრამ იყო ძალიან კარგი სიტუაცია ზოგადად, ან ავერდობა დაემთხვა როგორც კი და ერთგვარი შეიძლება ითქვას, რომ ეს სეზონის წინა ბოლო ისეთი ტურნირი იქნება, ხო? არა, მოსამზადებელი ერთია და რაღაცა ჩვენ შეიძლება ხო თუ არ ვცდები. სამოყვარულო ლიგაზე თუ შეიძლება, რომ აი როგორ შემადგენლობა გითხრათ, ეხა ფავორიტი გუნდები რო ისე არიან და იყვნენ თელავში ეს ორი მაინც. სამოყვარულო ლიგაში წელს დარეგისტრირდა, ანუ რეგისტრაცია დამთავრდა, დარეგისტრირდა 16 გუნდი. ერთი გუნდის ნაკლები დარეგისტრირდა ვიდრე შარშან, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ კარგი დონის გუნდები დარეგისტრირდნენ. ძალიან კარგი მოთამაშეებით დაკომპლექტებული გუნდები იქნება წელსაც. ჩემთვის ყველაზე მეტად სასიხარულო წელს რაც არის, ის არის, რომ რეგიონები ჩაერთვენ სამოყვარულო ლიგაში. დარეგისტრირდა გორი, ქუთაისი და წელსაც ასევე თელავი იასპარეზებს ჩვენთან. ეს არის ჩემთვის ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ მე როდესაც ვიწყებდით ზოგადად ამ ღონისძიებას, შარშან პირველი სეზონი რო იყო, ჩვენი პირველი თვითმიზანი იყო, რომ როგორმე მიგვეღწია იმას, რომ ჩაგვერთო რეგიონი. ძალიან რთული არის ეს, იმიტომ რომ რაღაცა ფინანსებს უკავშირდება, არის საჭირო თქვათ რაღაცა კომპანიები თუ ორგანიზაციები, ვინც გამოთქვამენ თქვათ ინიციატივას, რომ დააფინანსონ ეს გუნდები და ეს სახსრები მისცენ, რომ იარონ ამ გუნდებმა აქ იქნება. ხო, ხო, ბათუმა რომ მოინდომოს თქვათ, ხო, გზა შორი ეხა სამოდი წადი არ გამოდის, იქ სასტუმროს ხარჯია, სპონსორი ჭირდება. როგორ დიდ გუნდებს, ასევე ალბათ სამოყვარულო ლიგის გუნდებს. სხვა შორის ბათუმსაც უნდა წელს დარეგისტრირება, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ მოახერხეს. მაგრამ საბედნიეროდ გორი და ქუთაისი დარეგისტრირდა უკვე და ველოდებით 24-იო. სისტემა ანუ იგივე რჩება, ხო, ალბათ? სისტემა ფაქტიურად იგივე არის, ანუ ყველა-ყველას ხდება დარეგისტრირებული გუნდები ერთმანეთს. თქვენ თამაში რეგულარული სეზონია ჩეულებრი. და ურმაკ დაგაგდატურთებს როგორ გაუძლებთ ეხლა ბატონო ბატონო. იქაოთ კარგი შემადგენლობა, მაგრამ იქეთან საკეთ და ისე ზოგადად თქვენზეც
როგორც საცდელო კარიერა, როგორ გრძელდება, ეგეც გაინტერესებს, იმიტომ რომ რაღაცა პატარა პრობლემები არის. ხელი გორ და რომ გზავრებიდან დავიწყეთ მაინც. ხო, კი ბატონო. ეს რთულია. მოგებაზე რთული შენარჩუნება არის, რა თქმა უნდა. ჩემპიონები ვარ და ტიტული შენარჩუნება დარწმუნებული ვარ, უკვე ამ ტურნირმაც დაგვანა ხო, რამდენად დაგვიჭირდება. ძალიან გაძლიერდა, გამოცდილება მიიღო, ნებისმიერ ყველა გუნდმა გამოცდილება მიიღო, შარშან საკმაოდ დიდი სეზონი ჩავატარეთ, ძალიან ბევრი თამაში ვითამაშეთ. გამოცდილება დაგროვდა და წელს მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად უკეთეს და ბევრად საინტერესო ჩემპიონატს მივიღებ და საერთო ჯამში, რომელიც მაისში დამთავრდება ჩემპიონატი, ძალიან გრძელი სეზონი, საინტერესო სეზონი გველის. ყველას უსურვებდი, ყველა მონაწილე გუნდს უსურვებდი იმას, რომ იგივე ასაკიდან გამომდინარე, იგივე ჩვენი ასე თქვა დიდი ხანია და აქტიურად შეიძლება სპორტსმენი აღარ ვიყავით, ფიზიკურ დატვირთვას მიჩვეულები. ტრავმების გარეშე ჩაიარო სამ სეზონმა. ხო, ეგ უცნაურ შარშან მახსოვს რა ხდებოდა. კი, ძალიან ბევრი ტრავმა იყო. ანტაპუნტით შეგოდა ხალხი პირველ ტრებში. კი ბატონო. გიორგი, თქვენი გუნდის შანსებზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ძოლ დავინახეთ ჩვენ, ძალიან ძოლის უნარიანი გუნდი იქნება წელს, დარწმუნებული ვარ. ის ეხა GWS-ის თასის განმავლობაში სასახად დაფიქსირდა პროგრესი წინა წელთან შედარებით. მე ვადევნებდი თვალყურს წინა სეზონში ჩვენი გუნდის გამოსვლასაც და სასიამოვნოა და ორმაგად სასიხარულოა ჩვენთვის ის გარემოება, რომ წელს გაცილებით უფრო ბრძოლის უნარიანი გუნდი ყავს. რაც გამოიხატა თითოეულ მატჩში, თუნდაც თელავში გამართული ტურნირის მსვლელობისას, არც ერთი მატჩი მიუხედავად იმისა, რომ გუნდს უწევდა მართლაც რომ ასე თქვა ლიგის ლიდერებთან პაიქრობა, არც ერთი მატჩი ჩვენ უშანსოდ არ კი არა ბრძოლაში წავაგეთ და ძალიან კარგად გამოიყურებოდნენ ასევე ის მოთამაშეები, რომლებიც ჩვენ შევძელით და ამ სეზონში დავიმატეთ. ჩვენი შანსები ფიქრობ, რომ სამომავლოდ საკმაოდ მაღალი იქნება. რა თქმა უნდა, ფლეი-ოფში გუნდი აპირებს, რომ მიზანი არის პროგრამა მინიმუმი რომ ითამაშოს და შემდეგ უკვე შევხედავთ. ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილები და ჩვენ მსხრივ ყველა არაფერს არ დავიშურებთ, რომ ეს შედეგი დადგეს რეალურად. არა, მეც როგორც სპორტმედიას წარმომადგენელი, მეც ვიტყვი ჩემს გულში. ჩვენი მიზანის პლეი-ოფში მოხვედრა, რა თქმა უნდა, წელს პირველ რიგში და მერე ვნახოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ სამოყვარულო ლიგა ყოველწლიურად უფრო განვითარდება. მით თუ მეტეს, რომ ესეთი კალბურთელები, როგორც ვთქვათ, იგივე კოტიაკი არ მენდა ყველა ჩამოთვალო მონაწილეობენ და მე ვიცი, რომ შეიძლება კახაშენგელიაც ჩაერთოს წელს. ჩაერთო. ა, დადასტურებული გახლავთ? Ну, მე დავიჭერ მაგას, არ არის. კარგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. სპორტTime-ი დასრულებულია, მომავალ შაბათ შეხვდებით ერთმანეთს ნახონის.